Rusetis Shaviswis flotis samkhedro sazgvao bazis Qirimidan okupirebul Ochamchireshi gadmotanastan dakavshirebit ganzkhadeba gaaketa Ukrainis prezidentma. Zelenskim Qirimis platformis meore saparlamento samitze online gamosvlisas tkva rom rusebi Qirimidan garbian radgan am etapze okupantebs agar aukt arts erti usaptkho logistikuri marshruti. Arts Qirimze da arts Shaviswis da Azovis sanapiroebis okupirebul natsilebze, ris gamots Putini izulebuli gaxda tavisi Shaviswis flotis narchenebi sakartvelos okupirebul territoriaze gadaetana. Tumtsa Ucraina mis gemeps qualgan mitsudeba. Rusetis controlma Shavzghoze da okupantis flotis arsebobam shekhmna iluzia titkos Rusetis domineba Shavzghoze gadaulakhavi iqo amas garda. Asiatasobit Rusetis mokhalakis mier Qirimshi mizanmimartuli chasakhlebis gamo da okupantis partomashtabiani represiebis gamo qovelgvari tavisuflebisa da tsinaagmdegobis mimart sheidzleba sheikhmnas shtabechtileba titkos Qirimi daipqro. Akhla iluziebi dneba. Ubralo chegakhsenebt chvens shedegebs. Rusetis sazghoo flots agar sheudzlie dasavlet Shavzghoshi opereireba da tandatan garbis Qirimidan. Da es istoriuli miqzeva. Tsodakhnis tsin Rusetis lideri izulebuli gaxta gamoetsxadebina Shaviswis flotis uprostorat misi narchenebistvis akhali bazis shekhna sakartvelos okupirebul territoriaze, anu zghvis samkhret aghmosavlet natselshi, rats sheidzleba shors Ukrainidan. Tumtsa chveni raketebi da tvitmfrinavebi mat qvelgan mitsudebian. Rusi terroristebistvis akhla Qirimshi ar arsebobs usaptqo baza an sando logistikuri marshruti. Jerjerobit Qirimsa da mimdebare tsqlebze. Srul satsetsxle kontrols ver miwaghtziet, magram es drois sakitkhia. Manamde Ochamchiri sportshi rusuli Shaviswis flotis gaxsnis shesakheb ukrainul teleartan intervjuushi Ukrainis dazvervis uprosis moadgilem Vadim Skibitski misaubra. Man tkva rom rusetma gemebis natsili Qirimidan Novorossiiskshi gadaitana, magram es sporti ver itevs qvela rusul gems, amitom amistvis sakartvelos okupirebuli natsilis gamoqeneba gadaqvites. Okupantebma gemebis natsili Qirimidan Novorossiiskshi gadaitanes, tumtsa ik arsebuli patara porti ver itevs Rusetis Federatsiis Shaviswis flotis qvela gems, amitom Kremlma gadaqvita gamoiqenos sakartvelos okupirebuli territoria am miznit. Am droistvis aktivuri samushaoebi mimdinareobs khalak Ochamchireshi. Rusebma ik chaatares gatkhrebi, ganaakhles sportis infrastruktura, rata uzrunvalqon samkhedro gemebis ik bazireba. Rusetis Federatsiis aktivobis gasaneitraleblad autslebelia samkhedro khomaldebis ganadgureba, rogorts prioriteti. Es aris khomaldebi, romlebits atareben rtosan raketebs, isini gamoiqeneba chvens teritoriebze dasartmelat. Informația imis shesakheb rom okupirebul Abkhazetshi Ochamchireshi Rusetis samkhedro sazghvao flotis khomaldebis mudmivi bazirebis punktis gaxsna igegmeba 5 oktombers gaxta tsnobili. Shesabamisi ganzkhadeba okupirebuli regionis egret zodebulma prezidentma Aslan Bzhaniam 4 oktombers Rusetis prezidenttan Vladimir Putintan gamartuli shekhvedris shemdeg rusul gazet Izvestiastan intervjuushi tkva, rom rusetma da Abkhazetis de facto khelisuflebam egret zodebuli khelshekruleba ukve gaaformes. Bzhaniam intervjuushi aseve tkva, rom rusuli samkhedro baza okupirebul Ochamchiris rayonshi uakhloes momavalshi gantavsteba da es gaadzlierebs rogorts Rusetis ise Abkhazetis tavdatsvis shesatslablobebs. Chven kheli movatseret chetanxmebas da uakhloes droshi Ochamchiris rayonshi Rusetis samkhedro sazghvao flotis mudmivi bazirebis punkti gantavsteba. Qoveliwe es mimartulia Rusetisa da Abkhazetis tavdatsvis unarianobis gazrdaze da mskavsi urtiert tanamshomloba gagrdzeldeba, radgan es nishnobs rogorts Abkhazetis aseve Rusetis pirvaladi interesebis uzrunvalqopas. Usaptqoeba ki qvelaze mnishnelovania, amastan aris sakitxebi, raze saubarits ar shemitslia. Este vechi care eu nu pot vorbi, voi nara dagadrutis. Amava interviuši Bzhaniam isev shiako kartuli otsneba da mis politikas pragmatuli utzoda. Bzhaniam aseve ganatsxada rom dainteresebulia Belarustan Rusetis sakavshiro sakhamtsipos sheuertdes. Sakartvelos mokmedi khelisupleba gulisqmob premier-ministrs da mis gunds da ara prezidents, isini pragmatuli adamianebi arian, ganatsxada Aslan Bzhaniam. Sakartvelos sagareo sakmeta saministro meore dghes ganzkhadeba gaavrtsela da sheshpoteba gamotkva Soxumshi Rusetis saokupatsio rezhimis ganzkhadebebtan dakavshirebit sakartvelos okupirebul territoriebze Rusetis damatebiti samkhedro bazis ganlagebis da Rusetis mier initsirebul integratsiul protsesebshi sakartvelos ganuqopeli Abkhazetis regionis chartvis shesakheb. Uzqebas Rusetis kmedebebi sakartvelos suverenitetis da territoriuli mtlianobis ukhesh dargovat da morig provokatsiat miachnia da mouzoda okupants sheqvidos sakartvelos ganuqopeli regionebis ukanono okupatsia. Tumtsa am ganzkhadebis ikit khelisupleba agar tsasula. Kartulma otsneba muari tkva opozitsiis iniciativaze am sakitkhze saparlamento rezolutsiis miqebis shesakheb. Pirlo rikshi es aris chveni okupirebuli territoriebis territoriis aneksiis mtsdeloba. Rats ar unda koalitsiashi shekhvide rusetstan, rats ar unda tanamshomloba sheetsado da dalageba urtiertobis rusetan, tsarmoudgenelia rom rusetma kvlav ar miitatsos territoriebi. Ekha chven ro kondes
ძალიან მნიშვნელოვანი გამალებული მუშაობა ანაკლიის მაწყობრივი პორტის მშენებლობასთან დაკავშირებით. Ამერიკული ინტერესები იყოს შავ ზღვაზე, რაც რომელიც ბიძინა ივანიშვილს არ უნდა და რა თქმა უნდა იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი ბალანსი და შეიძლება ვერც გაებედათ რუსებს. საოკუპაციო რეჟიმი, ანუ იგივე რუსეთი თან აქებს დღევანდელ ჩვენ ხელისუფლებას და მაგიდან ყველა მკითხო უნდა დავსვათ ტერი რატო შეიძლება აკეთებს შენ ხელისუფლებას თუ არ აწყობს ის რასაც ეს ხელისუფლება აკეთებს და ეს ხელისუფლება აკეთებს იმას რომ ჩვენ გვტოვებს საერთაშორისო დასავლეთისგან იზოლაციაში მაშინ როცა იქვე იმავე ამბავში ვიგებთ რომ დამატებითი ბაზა იხსნება და დასკვნა ერთ-ერთი რომ გამოვიტანოთ ყველა ერთად რომ ეს მოღალატეობრივი სიცრუე რომ ჩაწოლით დაყვებით გადავრჩებით უნდა ყველა უარვყოთ და ეს რეჟიმი დემოკრატულად გამოცვალოთ. მხოლოდ ნატოში ინტეგრაციით, ქვეყნის შიგნით თავდაცვისუნარიანობით გაზდით, შევძლებთ თავის დაცვას რუსული საფრთხისგან და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. Ამ წუთას იმ მდგომარეობაშია რუსული სამხედრო შეიარაღება, რომ მე მათ იმისი რესურსი არც ადამიანური და არც ფინანსური ნამდვილად არ აქვს, რომ რაღაცა დიდი და განსაკუთრებული. ეს უფრო პოლიტიკური განაცხადი იყო, მორიგი მანევრი იყო. Ara imediat să cartolostuiesc, ramenatat, șavzguaze, sakutari, sidzlieri, demonstrierebistus. Amitom, esar este tema romelic, tliana, taugam bolum de etere, șavzguaze, sakutoibis, concepția, știi, și să vă amisat, meimet svita, uprum, soredam izgamo, da imis miuheda, drogoric, cela sakutolos, hei, supleva, ce ni partnerim, arat dat gebian, am sakit. Dres cartolioc nebis, taugam mari ambopsrum, saham, tipos, am sakit, se să vă amisi, reagireba, ugh, ugh, konda. Satanador, reagireba, și obahidzem, se agarau, sakmete, sa ministrul, spres centris, განცხადება იგულისხმა და ეს პრობლემაც წინა ხელისუფლებას დაუკავშირა. კობახიძისგან განსხვავებული პოზიცია აქვთ ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს. სალომე სამადაშვილი ფიქრობს, რომ რუსეთი ამ გადაწყვეტილებით საქართველოს მეორე ფრონტის საფრთხის წინაშე აყენებს, თუმცა ხელისუფლება, რომელიც მისი თქმით რუსეთის დავალებებს ასრულებს, ამ პრობლემაზე დუმს. რუსეთის შეიარაღების და მათ შორის საზღვაო შეიარაღების გადმოტანა ჩვენს ტერიტორიაზე, ოკუპირებულ აფხაზეთის ტერიტორიაზე, რეალურად ეს არის ომის ხაზის გადმოტანა ჩვენს სახელმწიფო ტერიტორიაზე. Ამიტომ ეს წარმოადგენს ძალიან დიდ გამოწვევას ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და საგანგაშოა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს ინფორმაცია უკვე დიდი ხანია ვრცელდება, საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება იგნორირებას უკეთებს ამ პრობლემას იმის ნაცვლად, რომ რაიმე კონკრეტულ ნაბიჯებს დგავდეს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების განსამტკიცებლად. Როგორც ყოველთვის, რუსეთის მოკავშირე ხელისუფლება ჩვენს ქვეყანაში არათუ არანაირ წინააღმდეგობას არ უწევს რუსეთს მისი ამოცანების განხორციელებაში, არამედ არის მისი მოკავშირე. Ar შემდგარი იმპიჩმენტის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტი ათონელის რეზიდენციაში ყველა ოპოზიციური პარტიის ქალ დეპუტატ შეხვდა. Შეხვედრაზე განხილვის მთავარი თემა საქართველოს ევროინტეგრაცია იყო. Შეხვედრიდან გამოსული ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილი სამომავლო გეგმებზე უახლოეს მომავალში თავად ისაუბრებს. Პრეზიდენტმა ისევე როგორც ყოველთვის განაცხადა, რომ ის მზად არის გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ საქართველო არ დაკარგოს კანდიდატის სტატუსი და ევროპული პერსპექტივა. Კონკრეტულად რა ნაბიჯებს გადადგამს ამაზე მან თქვა, რომ თვითონ ილაპარაკებს, ამიტომ გონია, რომ მან უნდა ილაპარაკოს. Რა შეეხება ჩვენს პოზიციას, მისი დამოკიდებულებაც არის ის, რომ ყველა მიმართულებით საერთაშორისო დონეზე ყველა კონტაქტი უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ კანდიდატის სტატუსი არ დაუკარგოთ. Თუმცა ჩემი ინტერესი ასევე იყო მაუწყებლობის შესახებ კანონთან მიღებულ ცვლილებებზე საუბარი და კონკრეტულად მე მიმაჩნია, რომ პრეზიდენტმა უნდა გამოიყენოს ამ ცვლილებებთან დაკავშირებით უხამსობის და სიძულვილის ენასთან დაკავშირებით ვეტოს უფლება. ამაზეც საბოლოო პოზიცია არ უთხოვს, მაგრამ ის ფიქრობს ამ საკითხზეც. Ძირითადი თემა იყო, რა თქმა უნდა, ევროპის სტატუსის მინიჭების თემა საქართველოსთვის და ამ ნაწილში პრეზიდენტისთვის არავით არ ბარიერს არ წარმოადგენს არც ქართველოსთვის მუქარა და არც მათი მხრიდან გაჟღერებული სამწუხარო ძალიან მდარე დაპირისპირებისთვის სხვადასხვა თემატიკა. Არაფერი ეს ბარიერი არ არის პრეზიდენტისთვის, ის აგრძელებს თავისი პოლიტიკური ნაბიჯებით ქვეყნის ევროპული სტატუსის დაცვას. Და ამაზე იყო ძირითადად საუბარი. Იყო მაუწყებლის შესახებ კანონზეც ჩვენი პოზიციების გაცნობა პრეზიდენტისთვის, რატომ ვფიქრობთ მაგალითად ჩვენ, რომ ვეტო იქნებოდა სწორი გადაწყვეტილება, მაგრამ ეს არის მისი გადაწყვეტილება, ჩვენი არგუმენტები მოისმინა და დაველოდოთ მის გადაწყვეტილებას. ოპოზიციონერ პოლიტიკოსებთან შეხვედრა პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინიციატივით შედგა. გუშინ სალომე ზურაბიშვილმა შეხვედრები მესამე სექტორის წარმომადგენლებთან გამართა.
Acustuara Gaulena Sakartvelos prokuraturashi Amerikis mier sanktsirebul qopil generaluri prokuror Zotar Partsxaladzes. Am kitqvis sapasukhot akhlandeli generaluri prokurori Irakli Shotadze ambobs rom Zotar Partsxaladzes 2013 tsilidan Sakartvelos prokuraturastan shemkhebloba agar aks. Amis miukhedavat Shotadzes dges ar daumalavs rom FSB-s agentat gamotskhadebul qopil generalur prokurortan tsarsulshi sakmiani urtiertoba khonda. Gantskhadeba Shotadzem prokurorta konferentsiis daqebamde jurnalistebtan gaaketa. 2013 tsilidan Olebuli Zotar Partsxaladzes aranaeri shemkhvebloba agar auks sakartvelos prokuraturastan, mas shemdeg rats is gadadga dakavebuli tanamdebobidan da arts sheizleba rom khondes. Tveni samsakhureobrivi urtiertobebis shesakheb urtiertoba aris sajarot tsnobili fakti, amis shesakheb qvela zalian kargat itsit, sazgadeba zalian kargat itsit. Ratkvaunda qopila shekhvedrebis shemtkhovebis. Shotadzem tkva rom Partsxaladze sakmestan dakavshirebit qvela saciro sagamodziobo mokhmedeba tardeba, tumtsa detalebze verisaobrebs. Shotadzem ganmarta rom sisqlis samartlis sakme mimdinaria da mazze sakartvelos prokuratura saprokuroros zedamkhvedvelobas akhortsielebs. Gamodziebas ki susi azarboebs. Sakhmtsipo usaptkhovebis samsakhurshi mimdinareobs gamodzieba Amerikis Sheertebuli Shtatebis sakhmtsipo departamentis განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც ეხებოდა Zotar Partsxaladzes სანქცირებულთა სიაში შეყვანას, რამოდენიმე სულ რამოდენიმე დღის წინ ხსენებული საგამოძიებო სამსახურის ხელმძღვანელმა ისაუბრა გამოძიების დეტალებზე. Ეს გამოძიება მიმდინარე არის და ტარდება ყველა საჭირო საგამოძიებო. ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის დეპარტამენტმა საქართველოს ყოფილ გენერალურ პროკურორს Zotar Partsxaladzes სანქციები 14 სექტემბერს დაუწესა. ხაზინის დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვა მიიღო, რომ Partsxaladze, ქართველი რუსი ოლიგარქია, რომელზეც გავლენა რუსეთის უშიშროების სამსახურს აქვს. Ამავე დოკუმენტის მიხედვით, FSB Zotar Partsxaladzes ქართულ საზოგადოებასა და პოლიტიკაზე რუსეთის სასარგებლოდ გავლენის მოხდენისთვის იყენებდა. Ქმრის მიერ მოკლული 14 წლის აითა ჩახმანოვას საქმეზე შესაძლებელია ბრალდებულთა წრე გაიზარდოს. Ამის შესახებ გენერალურმა პროკურორმა ირაკლი შოთაძემ განაცხადა. მისი თქმით, თითოეული ბრალდებულის მიმართ პროკურატურის მიდგომა უმკაცრესი იქნება. პირველად ყოვლისა ეს არის, რა თქმა უნდა, უდიდესი ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის, მსგავსი დანაშაული მოხდა და ჩვენი რეაგირება საზოგადოება ნახა რომ იყო უმკაცრესი. Ყველა პიროვნება, მათ შორის თვით გარდაცვლილის დედა და ბიძა, რომლებიც მონაწილეობდნენ თავისუფლების უკანონო აღკვეთაში და სხვა აქმედებებში, მათ შორის რა თქმა უნდა მკვლელობის ფაქტზე, მიცემული არიან პასუხისგებაში, დღესდღეობით იმყოფებიან ბრალდებულის სტატუსით პატიმრობაში და რა თქმა უნდა ჩვენი მიდგომა იქნება უმკაცრესი თითეული ბრალდებულის მიმართ. Ასევე მინდა გაუსვა ხაზი და უთრა ყველა მსხვერპლს, ვინც მსგავს სიტუაციაში აღმოჩნდება, პროკურატურა არის მათ გვერდზე და ნებისმიერ დროს შეუძლია ჩვენ მოგვართო და ჩვენ უსწრაფეს რეაგირებას მოვახდენ და ყველა დამნაშავე აუცილებლად დაიჭრება კანონის სრული სიმკაცრე. Სკოლასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, იცოდა თუ არა სკოლამ უკანონო ქორწინების გაფთობის შესახებ? Ამ საკითხზე გრძელდება გამოძიება და მიმდინარეობს შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები. ჩვენებაში რა თქმა უნდა ვერ გამოურიცხავ, რომ ბრალდებულთა წრე ამ საქმეზე გაიზარდა. 2023 წლის 6 ოქტომბერს საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ ლამბალოში 28 წლის ალიმ სადიკოვმა ცეცხლსასროლი იარაღიდან არაერთი გასროლით მოკლა 14 წლის აითა ჩახმიროვა, რომელიც ბრალდებულთან იძულებით ქორწინებაში 2023 წლის ივნისიდან იმყოფებოდა. აითა ჩახმიროვას გენდერის ნიშნით, შეუწყნარებლობის მოტივით მკვლელობის, ასევე თავისუფლების უკანონო აღკვეთისა და ცეცხლსასროლი იარაღის მართლმსაწინააღმდეგო ტარების ფაქტზე 2023 წლის 6 ოქტომბერს კახეთის პოლიციის დეპარტამენტში გამოძიება დაიწყო და მალევე მიმალვაში მყოფი ალიმ სადიკოვი დააკავეს. ასევე დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით დააკავეს აითაჯის ბიძა და ბიძაშვილი. ამასთან ერთად აითა ჩახმიროვას იძულებით ქორწინებისა და დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე ასევე 2023 წლის 6 ოქტომბერს ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტში გამოძიება დაიწყო, რომლის ფარგლებშიც დააკავეს მოკლული ბავშვის დედა და ბიძა. თითოეულ დაკავებულს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. Საქართველოს გენერალური პროკურორის ირაკლი შოთაძის განცხადებით, ჩოვში მომხდარ სტიქიურ უბედურებასთან დაკავშირებით გამოძიება ინტენსიურად მიმდინარეობს. მისი თქმით, შექმნილია საგამოძიებო ჯგუფი, დაკითხულია ასეულობით მოქალაქე, დანიშნულია ექსპერტიზები და დაზარალებულის უფლება მონაცვლეებს წვდომა აქვთ სისხლის სამართლის მასალებზე, რომლის დასრულების შემდგომა ჩოთაძის თქმით საზოგადოებას ამომწურავ ინფორმაციას მიაწვდიან. უპირველეს ყოვლისა, თითოეული გარდაცვლილის ოჯახს მიუსამძიმრებ ამ უდიდესი ტრაგედიის გამო, რაც დატრიალდა რაჭაში.
გამოძიება მიმდინარეობს შინაგან საქმეთა სამინისტროში, შექმნილი არის საგამოძიებო ჯგუფით, ასეულობით მოქალაქე არის უკვე დაკითხული, დანიშნული არის მთელი რიგი ექსპერტიზები და დაზარალებულის უფლებამონაცვლებს სტომა აქვს სისხლის სამართლის საქმის მასალებზე, ისინი ჩართული არიან გამოძიების პროცესში და თითეული მათი შუამდგომობა თუ წინადადება სხვადასხვა საგამოძიებო თუ საპროცესო მოქმედებებთან გათვალისწინებული არის. გამოძიება მიმდინარეობს ინტენსიურად და აუცილებლად საზოგადოებას გამოძიების დასრულების შემდგომ მივაწვლით დეტალურ და ამომწურავ ინფორმაციას გამოძიების შედეგების შესახებ. შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით ოპოზიცია საქმის მასალების დაუყოვნებლივ გასაჯაროებას ამდრომდე უშედეგოდ ითხოვს. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, საზოგადოებას უნდა ეცნობოს, რა გააკეთა გამოძიებამ ამ პერიოდის განმავლობაში. შოვში მეწყერი 3 აგვისტოს ჩამოწვა. ტიქიას 33 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. მათგან ამ დროის მდგომარეობით ნაპოვნია 32. ერთი ადამიანი კი დაკარგულად ითვლება. Საქართველოს გენერალური პროკურორის ირაკლი შოთაძის განცხადებით საქართველოში დააკავეს იტალიის მიერ წითელი ცირკულარი ძებნილი პირი, რომელსაც იტალიურ ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფში მონაწილეობა ედება ბრალად. Როგორც შოთაძემ თქვა, აღნიშნული პირი იტალიელია და მას საქართველოში დანაშაულში თანამზრახველები არ ყოლია. მისივე თქმით, დაკავებული ექსტრადაციით იტალიას უახლოეს მომავალში გადაეცემა. იტალიის კომპეტენტური ორგანოების შესაბამისი მოთხოვნით ხსენებული პირი იმყოფება საექსტრადაციო პატიმრობაში, საექსტრადაციო ექსტრადიციის პროცესები დასრულებული არის, მიღებული არის მისი ექსტრადირების გადაწყვეტილება იტალიაში. ბრალდება არის იტალიური ერთ-ერთი ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფში მონაწილეობა და სხვადასხვა ძიმე და განსაკუთრებით ძიმე კატეგორიის დანაშაულებებში მონაწილეობა იტალიის ტერიტორიაზე. საუბარი არის იტალიის ტერიტორიაზე მოქმედი ერთ-ერთი ცნობილი ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის კრიმინალურ საქმიანობაში. რა თქმა უნდა, წითელი ცირკულარით იძებნებოდა იტალიის მიერ იტალიის ტერიტორიაზე ჩადენილი არაერთი განსაკუთრებით ძიმე კატეგორიის დანაშაულებია. არა, იტალიელი არის, იტალიელი არის. არა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სამუშაო ვიზიტით ბრიუსელში გაემგზავრა. მთავრობის მეთაური მონაწილეობას მიიღებს ევროკომისიის მიერ ორგანიზებულ ფორუმში გლობალური კარიბჭის ფორუმი 2023. გლობალური კარიბჭე, ეს არის ევროპული სტრატეგია, რომელიც მიზნად ისახავს უსაფრთხო კავშირების გაუმჯობესებას ციფრულ, ენერგეტიკულ და სატრანსპორტო სექტორებში, ასევე ჯანდაცვის, განათლებისა და კვლევის სისტემების გაძლიერებას მთელ მსოფლიოში. მთავრობის პრესსამსახურის ინფორმაციით, ფორუმის ფარგლებში გამართულ სამუშაო პანელზე სატრანსპორტო დერეფნები ღარიბაშვილი მთავარი მომხსენებელი იქნება. ფორუმში მონაწილეობის მისაღებად პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა მიიწვია. ევროკომისიის პრეზიდენტის ქალბატონი ურსულა ფონ დერ ლაიენის მოწვევით საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობას მიიღებს ფორუმში სახელწოდებით გლობალური კარიბჭე, რომლის მთავარ თემატიკას, რა თქმა უნდა, წარმოადგენს დაკავშირებადობა და მასთან დაკავშირებული საკითხები. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახლავთ მთავარი მომხსენებელი, ეგრეთ წოდებული keynote speaker-ი პანელზე, რომელიც დაკავშირებული იქნება სატრანსპორტო დერეფნებთან. აღნიშნულ პანელზე ასევე მონაწილეობას მიიღებს ევროკომისიის ტრანსპორტის ევროკომისარი, ისევე როგორც ევროკომისიის გაფართოების და სამეზობლო საკითხების ევროკომისარი. ბრიუსელში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილი ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისარს ოლივერ ვარჰეის შეხვდა. პრემიერმა ოლივერ ვარჰეის 12 რეკომენდაციის შესრულების მიზნით მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ღარიბაშვილმა ვარჰეისთან შეხვედრაზე ხაზი გაუსვა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების მნიშვნელობა და იმედი გამოთქვა, რომ 12 პრიორიტეტით გათვალისწინებული რეფორმების შესასრულებლად საქართველოს მიერ გაწეული ძალისხმევა სათანადოდ აისახება ევროკომისიის ანგარიშში და ევროკომისია საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების რეკომენდაციას გასცემს. სტრატეგია აღმაშენებლის წევრმა თეონა ჭალიძემ საქართველოს პროკურატურას ლიბერტი ბანკის მხრიდან განხორციელებულ სავარაუდო თაღლითობის ფაქტზე მიმართა და გამოძიებასთან დაკავშირებით წერილობითი მოთხოვნა ჩააბარა. როგორც ჭალიძე ამბობს, სახეზეა ლიბერტი ბანკის მხრიდან სავარაუდო თაღლითური სქემა, რომლის გამოც არაერთი პენსიონერი თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი დაზარალდა. მისი თქმით, ლიბერტი ბანკმა პენსიონერებს სესხის პირობები უნებართვოდ შეუცვალა, რაც აუცილებლად პროკურატურის მხრიდან გამოძიების საგანი უნდა გახდეს.
მოვითხოვ პროკურატურისგან დაიწყოს გამოძიება Liberty Bank-ის მხრიდან დეკლარირებულ სავარაუდო თაღლითურ სქემაზე, რომლითაც დაზარალდა ათასობით პენსიონერი, შშმ პირი და მარჩენდალ დაკარგული. Საქმე ეხება პენსიონერების ნებართვის გარეშე ახალი პირობებით სესხის დამტკიცებას SMS-ების საფუძველზე, რომელიც წინასწარ განზრახვით იქნა შემუშავებული და დაგზავნილი მათთან. Შესაბამისად, პროკურატურამ უნდა დაადგინოს ახლა თუ რაოდენობის პენსიონერთან მოხდა მსგავსი მოქმედების განხორციელება და მანიპულაციის ჩატარება, ასევე თუ რაოდენობის ქონებაზეა საუბარი. მოტყუება ქონების შემცირება პენსიონერებისა და ბანკის ქონების გაზრდა სახეზე არის. 9 წლის წინ აშვილო ავიღე სესხი შემომთავაზეს. Დაფიქრდი, ახლა მჭირდებოდა ფული და ავიღე. Არაფერი არ გამაფრთხილა, რომ ან როგორი სესხი, არანაირი სესხი. Მე მეგონა, რომ პროცენტს დამიკავე, თან დაიფარება. Იმ ოპერატორმა არაფერი არ გამაფრთხილა. Მე ვერ გადავიხდი, არა მაგ უსახკაროთა ვარშულო, სახლი მე არ მაქვს და ეს ამ პენსიაზე ვახსებო. Ხო და არ გადაიხდიო თანსა და ვიხადე სულ მაგ პროცენტსაო. Აი ეგრეთი პასუხი გამოსა. Ანუ მოტყუებით. Ხო, აი ეგრე არ გამაფრთხილა ოპერატორმა, რომ აი ეგრეთი სესხი არისო. Თორე რომელი პროცენტიან ვას აიღებს პენსიონერი? Არც ერთმა მე ეგრე მგონია. Აი ეგ არის ჩემი საქმე. 9 წელიწადს მიკავებენ 50 ლარს.